ამომრჩეველთა სიების დაზუსტების და უზრუნველყოფის კომისიის თავმჯდომარის მამუკა კაციდაძის განცხადებით, პროექტ კარდაკარის მიმდინარეობის დროს ამომრჩეველთა სიებში 1.1 მილიონზე მეტი უზუსტობა აღმოაჩინეს. სიების კორექტირება ივლისის ბოლომდე უნდა დასრულდეს, მისი გასაჯაროება 1 აგვისტომდე მოხდება. კოალიცია ქართული ოცნების მიერ აღმოჩენილ უზუსტობებს კი მამუკა კაციდაძე პოლიტიკურად ანგაჟირებულ ტყუილს უწოდებს. დღევანდელი მონაცემებით, პროექტ კარდაკარისა და კომისიის რეგისტრატორების მიერ გადამოწმდა საქართველოს მოქალაქეების კარდაკარზე შესამოწმებელი საქართველოს მოქალაქეების შემდეგი რაოდენობა 3.437.314 საქართველოს მოქალაქეს, რაც საერთო რაოდენობის 99.2%. 1.1 მილიონზე მეტი ჩასწორება გაკეთდა. მათ შორის არის უზუსტობები გვარში, სახელში, პირად ნომერში, დაბადების წელში, მისამართში.